გამოფენის წევრი ვარ და რა ხდება რეალურად ამ გამოფენაზე. აი ამ გამოფენაზე ადამიანებმა ერთმანეთი უნდა გაიცნოს. აი ის პროდუქცია შენ რაც გაინტერესებს, აქ უნდა ნახო და ამ პროდუქტის ხელმძღვანელები ყველა არიან აქ და პირდაპირ შეიძლება დაუკავშირდე და დაელაპარაკო. ესენი არ არიან ის ხალხი, რომ პირიქით ჩვენნაირ ადამიანებს ეძებენ. აი მე დღეს თქვენ ნახეთ აქ ჩემი სტუმრები ჩინეთიდან და როგორი ბიზნესმენები და რა დონის ბიზნესმენები. მე ვპირდები საქართველოს მოსახლეობას კიდევ ერთჯერ. თუ არ იქნება ხელი შეშლა, ჩვენ საქართველოში 5-დან 10 მილიარდ დოლარს შემოვატანიებთ. ჩინელებს აქვთ ფული, ჩვენ ჭკუა. და ეს უნდა გამოვიყენოთ. მადლობა. ეს რეკლამა უნდა გავუკეთოთ, ხო?